წყალბურთში საქართველოს ჩემპიონი სპორტ მენეჯმენტის ნაცვლად აპოლოს სახელით ითამაშებს. ეროტურნირების დაწყებამდე რამდენიმე დღით ადრე კლუბის რებრენდინგი მოხდა და ახალი ლოგო შეიქმნა. საქართველოს ჩემპიონი სეზონის წინ სერიოზულად გაძლიერდა, კლუბმა 6 უცხოელი დაიმატა, გუნდში თამაშობენ ნაკრების წევრებიც. 2025 წლის პირველი დღიდან იანვრიდან დავიწყეთ ეს პროცესი, რომ ჩვენი გუნდი ყოფილიყო ჩემპიონობის ერთ-ერთი კონკურენტი. ნუ საბოლოოდ დადგა ის შედეგი, რომ გავხდით ჩემპიონები და ესე ვერ ვიტყოდი, რომ ჰეგემონია დაემხო, უფრო ვიტყოდი, რომ კონკურენცია გაჩნდა თვითონ სპორტში და შესაბამისად უკვე უფრო საინტერესო და უფრო მეტ ადამიანს მოიზიდავს. ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ ჩვენ ვართ საქართველოს ჩემპიონები. დღეს მოგვეცა საშუალება, რომ უახლოეს მომავალში ვიასპარეზოთ ევროპის ჩემპიონატზე, გამოვიდეს ჩვენი გუნდი. ჩვენ ძალიან გვიხარია, ჩვენი ბიჭები ფიზიკურად, მორალურად მზად არიან ამ ჩემპიონატისთვის. მაგრამ მე მინდა ასევე აღვნიშნო, რომ ეს არ არის მარტო ჩვენი დღესასწაული დღეს, ეს არის ყველას დღესასწაული. 3 ოქტომბერს მიმოგზაურებით ათენში. ეს ჯგუფი ჩვენთვის საჩუქარი ნამდვილად არ არის, მაგრამ აპოლო მზადაა როგორც ფიზიკურად, ისევე მენტალურად. მანამდე ჩვენ გავივლეთ გალათასარაიძის კლუბთან თურქეთში 4 დღიან მომზადება და შემდეგ უკვე გავგზავრებით ათენში. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ პირველ ადგილზე დავასრულებთ გუნდს და ევროკაპზე გავალთ.